ასე ვთქვათ, ბაღური. გაუჭირდა სოკო თექ მუყვათე ისოკო უხარი მიღებული კანონი. ხო, რე კანონი, მისი კანონი კეთილებული ვარ. ენაკა უჭავდეს. ჩვენი მოთხოვნა არის ლაზურ მეგრულ სვანურ ენას მიენიჭოს რეგიონალური ენის სტატუსი. ეს არის გადარჩენის ერთადერთი საშუალება. თუმცა ქართული სახელმწიფოს პირობებში ეს არის შეუძლებელი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი იდენტობის გადარჩენა არის საერთაშორისო უსაფრთხოების სისტემაში ჩართვის შესაძლებლობით. ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა უნდა იყოს ამ პოლიტიკური ძალის ქართული ოცნების მოშორება სამეგრელოს რეგიონიდან. ამ პარტიამ მიიღო სახელმწიფო ენის კანონი, სადაც ამოგდებული არის ლაზური, მეგრული, სვანური ენა. ამოგდებული რას ნიშნავს? ანუ მათ იურიდიულად ჩვენს ქვეყანაში ეს ენები არ არსებობს. შესაბამისად, ამ ენაზე მოსაუბრე ხალხიც არ არსებობს. გავაგზავნე წერილები პარლამენტში, ბატონო ჩემო, აი მთავრობაში, პრემიერ-მინისტრთან, პრეზიდენტთან, ილია მეორესთან, არც ერთგან პასუხი არ მივიღეთ. ასეთი აგდება, თუნდაც ჩვენ მყვანი ვიყოთ, პასუხი ხო გვჭირდებოდა. მე ვარ ეროვნებით ქართველი, ხო? თუ ეროვნებით ქართველი ვარ, ესე იგი ჩემი მეობა ეროვნული, ჩემი მეგრული ენა ეროვნული სიმდიდრე და ამის დაცვას გავიძახე და რა შუაში აქ რუსი. რუსს თუ უნდა, ბატონო ჩემო, მეგრულის გადარჩება ის ყოფილა ბატონო ჩემო ქართველი პატრიოტი. ასე ვთქვა, მეგრული ენის სტატუსს მინიჭებას. საფრთხე ემუქრება ამ ენას, როგორ ფიქრობთ? საფრთხე ემუქრება კი არა, დაღუპვის პირასაა. სკოლაში უნდა შემოვიდეს მეგრული სწავლება, სვანური სწავლება. ოჯახებში უნდა დაიწყო მეგრულად საუბარი. სკოლაში სიკვდილზე უფრო კარგადაა საქმე. მართლა? კი. რას გულისხმობ? უფრო მეტად საუბრობენ მეგრულად. სახელმწიფოში გამოდგა ზეჭი. ხო, რა სახელმწიფოში გასდო, ჩქიმ-ჩქამ მთავრობა გერე, ამ არ ჩქიმ მთავრობა თუ ინფორმაცია წოდებაში გარდა სამწუხაროდ შეიძლება. ჯირუგუჩი ინფორმაცია ქაწოდენ ჩქიმ წერილმუშა და იტენდო შკიდეს. მარგაიობ ჭარო მაგდო ამოშგურდო ასე ახალ წიგნს ხეშკი მარგაიობ ჩემ ამოშგურმა. სახელმწიფო ენა არის ჩვენი ქართული ენა. თავისთავად ქართული ენის ფრთის ქვეშ უნდა გავითარდნენ ქართული ენები, მათ შორის მეგრული ენა, მათ შორის სვანური ენა და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ენას უნდა მოეფეროთ. მე ვეთანხმები იმას, რომ სკოლებში უნდა შემოიღონ სწავლება დაუშვათ მესამე კლასამდე ან მეოთხე კლასამდე მეგრული და სვანური ენების. ეს სტატუსი უკვე აქვს ენას. როცა ის რეგიონის ენა არის, ამას არ უნდა არანაირი სტატუსი. რა სტატუსი უნდა? ფორმა, რაც ვთქვი, რეგიონალური ენის სტატუსი, რა ფორმაა ეს? არ არსებობს ეგეთი ფორმა. ენა არსებობს, მთავარია ენა არ დაიყუროს, ჩვენ თვითონ მეგრელებმა და ვინც მეგრულად მეტყველა და ვინც მეგრულად საუბრობთ, ამათ არ დავიწყოთ ეს ენა და პრობლემა კი არაფერი არ არის. ახლა ოჯახებში მივდივარ და არ საუბრობენ მეგრულად. აქ სხვა კი არ არის დამნაშავე, ჩვენ ვარ დამნაშავე.